მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით ჩემო გამომწერებო, თქვენ შემოგევლეთ მე ყველას, ვინც ჩემ გვერდით დგახართ, პლუს მაგას ვინც მეხმარებით მომზადებაში, ყველას დიდი მადლობა. დღეს წავაწყდი რაღაც ლარატის ვიდეოს, რაღაცა მე ლაივი მქონდა ჩართული, დაღლილი ვარ, განადგურებული ვარ, ქვეყნის ხელი მაქვს ნაწევი. ლარატის წონა მაჯა გავაკეთე მარტო, მაჯა დღეს და თითები რა. აი კარგად რო ჩავსვა ეხა ამ დღეებში უნდა ჩავსვა რა. ლარატი რამდენი კილოც არის, მაგდენს გავაკეთებ მაჯას. ან ცოტა ნაკლები შეიძლება იყოს, მაგრამ ნახოთ. მე მინდა რომ ეგ ჩავსვა. და იქ ხელებს ვეფერები რა, რაღაც ჩემ ხელს ვიმასაჟებ და ავამტყოფურად გამოიყურება თითქოს და ხელი ტკივაო და რაღაცა. ლარატ, ცოტა ტრაკი ხო არ გითამაშებს შენ, ჰა? რა დაინახე ჩემი უხასიათობა, ბიჭო, სამ ღამეს გადავათენებ, გაიგე? წავალ მაგრა ვივარჯიშებ მერე. მერე დაგიძახებ და მაინც მოგიგებ რა. ჯერ ხო ხასიათით შეგჭამ, გაიგე? გაგიხარდა ცოტა რაღაცა მშვიდად რო ვიჯექი მანდ, გაგიხარდა? მაგ ვიდეოში ჩანდა რომ თითქოს და რაღაცა მე ცოტა ისე ვარ, ხო? აი ამ სახეს მოგაძრობ რო ჩამოხვალ, გაიგე? ვის უძახი ბიჭო შენ ძაღლს? ეს ქართველებში ჯერ ერთია ძალიან დიდი შეურაცხყოფაა, მაგრამ ნუ არა უშავს. შენ ჩემი ლეკვი ხარ ზატო. ჩემი ლეკვი. ხო და აი ტაკუნებს აგიწითლებ. თუ ჭკვიანად არ იქნები. ის დარბაზიდან რო გამოგაგდეს და ტრაკში მოგარტყეს ის შენი ჩუსტი, ის მონაგონი იქნება რა. აი იმ ტაკუნებს აგიწითლებ თუ ჭკვიანად არ იქნები. გაიგე? შენ მე კარგად მიცნობ ლარატ და ოპანა, ნუ მაბრაზებ. ოპანა. ოპანა ლარატ, მოგატეხავ მკლავს, ბიცეპსი სახსარში უნდა გადაგხსნა რა, მხრიანა უნდა მოგაგლიჯო მაგ ხელი, გაიგე? აი პროსტო რა დღეს ჩაგაგდებ, იცი? აი ამ ყველაფრის გამო ეხა რაც ვიდეო ჩაწერე ბოლოს, აი თან მეფერები, ჩემი მეგობარი და მეგობარი თუ ხარ, გაიგე? ვიდეოს რას დებ პირდაპირ ჩემთვის მოგეწერა რაღაც არ მომწონ ხარ და ხო ყველაფერი რიგზეა რაღაცა, მე ასე ვიზამდი, მაგრამ ეს ჩვენ ვიცით ქართველებმა, გაიგე, მიდგომა წესიერი. მაგრამ შენ გამოხვედი და იქ რაღაცა შენი გამომწერების რაღაც გული რო გაახარო გენადი რაღაცა ვერ არის ფორმაში და ფორმაში ვერა ვარ კი არა, შენ წონას მაჯას ვაკეთებ ბიჭო, შენ წონას გაიგე? აი შენ კინგს მუვს გავხევ. აი შენს ბიცეპსს გავხევ და ტრიცეპსს გავხევ. აი რას გიზამ, იცი? სახსარში ამოგშლი, გაიგე? ისეც დაგარტყავ სტარტს, რომ წელს გატკენ, გაიგე? ბედში ამოგიგდებ და რავი რას გიზამ, იცი? აი საშინელ დღეში ჩაგაგდებ რა. აი ეს ვიდეო დაიმახსოვრე, შენ ეხა მე მძიმე წონებს ეხლა ვწევ, გაიგე? აი რასაც გავაკეთებ ადექი და შენ უფრო მძიმე გააკეთე და გაღიარებ, რომ მაგარი ხარ თქო, მაგრამ ტექნიკურად მაინც დაგჩაგრავ. ფსიქოლოგიურად შეგჭამ. აი ოპანა! აი ჩამოდი ლიჟბი აქნამდე, გელოდები რა. 15 თებერვალი იქნება წერტილით მოსანიშნი შენ ცხოვრებაში, რომ ყველაზე დიდი შეცდომა დაუშვი. ყველაზე დიდი შეცდომა დაუშვი შენ. და ეს დაიმახსოვრე. აი ჩემი სიტყვები დაიმახსოვრე. აი დიდი ტრავმით გაგიშვებ საქართველოდან, თუ ესე გააგრძელებ რა. და ცოტა პატივისცემა იქონიე ბიჭო. ჩემ გულს შემატკივრებს კიდე თქვენ შემოგევლეთ, ვინც ჩემ გვერდში დგახარ. ზაზა თაბაგარ შემოვევლე დღეს. აი იმენა რასაც ქვია ბიჭმა, აი ბოლომდე მომყვა და საერთოდ არავინ არ არის ვალდებული, რომ ესე გვერდში დაგიდგეს, გაიგე? ამხელა წონას სპარინგ პარტნიორად მე დგა და რა ვიცი, მაგას შემოევლო ჩემი თავი და ჭიკაძესაც ვესტუმრები, ბაჩო საგინაშვილსაც, ლევანის ყველას ვესტუმრები რა. შენ ჩამოსვლის დროს მე იმხელა გამძლეობას დაგანახებ, ქართულ ჟილკას დაგანახებ, ქართულ მომზადებას დაგანახებ, გაიგე? და საქართველოს გაგაცნობ რა. შენ აქედან ბოდიშს იტყვი და ესე წახვალ. მაგარი ხალხი ყოფილხართო. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.